ზოგადად ესე ცეკვით, ანუ ნომრი თუ არ გვაყოფილი, იმიტომ რომ ის რაღაცა ენერგეტიკა, რაც საჭირო იყო, ის დადებითი მუხტი იყო. Да, клянобаში შედგა, რეპეტიციაზე უკეთესი იყო, ვიდრე თქვათ შოუზე ცეკვის, მაგრამ სისუფთავის მხრივ. სისუფთავის მხრივ, მაგრამ მუხტის მხრივ ჯობდა. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყოველ შეგრე იქნება. რაღაც მეორე უკიდურესობაში გადავარდებით და რაღაც უფრო სხვა ხასიათის ცეკვას შევასრულებთ. დრო აღარ არის სამს. ხანდახან იცით როგორ მიყვირს. აი ვერძე ვერ გადმოდიხარ რა არის? რო იწყებს გაბრაზებს უკვე ძალიან მეშინება, ნუ რა თქმა უნდა ინსტინქტურად მერე ვაფეთები. მარჯვენა ფეხი, რომელი რიდი? ეს ხო? მარცხენა, ეს. ვიცო. 1 2 გადაგაგდე ფეხი. თუ მოგეწონათ ჩვენი წინა ნომერი და დადებითად განიმუხტეთ ჩვენ პირდები. განიმუხტეთ არა ეს კიდე. თუ მოგეწონათ მე დავთოს ცეკვა და ფიქრობთ რომ რა მე დავთოს, ჩემი დავთოს ირო დაარგი და მე და ოთოს. აი გაჩი. დაგვი მესიჯეთ ნომერზე 95 108. რვა. 108 ოქნა რა? ხო, ეს ჩვენია.